დარბი? დარბი ხარ? თუ ირბეს, მაშინ დაერბო და ირბე. 47, 6 minutes. აწირებ, ხო? მოუმატე ცოტა, თემო, მოუმატე ცოტა. 24. 25. ე რაღაცა. 17. გამოუშვი აირი კიდე. შეგიძლია მიდი, ნუ ლაპარაკო. 7, 85. დაღოლ მერე. 86. 10 minutes. 65. რა ლურჯი და ლურჯავ და მაგ ამითხრა. Lap. Lap 8. დავაი, დავაი. 71. ეს კამერით რო იღებს, მერე ვის. მოიღებენ მერე ვის ანუ. 6 minutes. ფიბაში გამგზავნილი. აა, ფიბაში გაგზავნილი. სასწრაფო ხელი შეტევას. ოფენს. ბურთი ჩავარდა და რა თქმა უნდა, პირველ რიგში მსაჯისთვის მთავარია ფიზიკური მომზადება, იმიტომ რომ თამაში არის დინამიური, მოთამაშეები დარბიან, მსაჯებმაც უნდა ირბინოს და დღეს გვქონდა ჩვენ ფიზიკური ტესტირება, რომელიც არის FIBA-ს მიერ ეგიდირებული, ანუ FIBA-ს ტესტის მიერ ირბინეს ჩვენმა მსაჯებმა. ნუ ძირითადად ალბათ კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ უმეტესობა მაინც დადებითად, ანუ დაძლია ეს ტესტი, მართალია დიდ სირთულეს არ წარმოადგენს, მაგრამ მაინც თავისი სირთულეებით ახლავს ამ ტესტს, უფრო მეტად ფსიქოლოგიური. ირბინეს რამოდენიმე მსაჯს გაუჭირდა, ზოგისთვის ეს იყო პირველი ცდა და შეიძლება ამის გამოც, მაგრამ მე ვიმედოვნებ, რომ ბიჭები მოინდომებენ, უფრო მეტად მოემზადებიან და შემდეგ შესაძლებლობაზე ამ ტესტსაც დაძლებენ. სლოვენიაში ევრობასკეტის ყოფნის დროს იქ შესაძლებლობა ქონდა ზოგიერთ მათგანს ჩაებარებინათ ეს ფიზიკური ტესტი, მაგრამ იყო საშუალება იმისი, რომ ჩვენს ჩაგვებარებინა, ვისაც სურვილი ქონდა ჩაებარებინა თავიანთ ქვეყანაში. მე გადავწყვიტე ჩამებარებინა ჩემ ქვეყანაში და დღეს ვირბინე და ძალიან დიდი კმაყოფილი ვარ, რაც მომავლისთვის ძალიან დიდ პერსპექტივაზე წამადგება ევროპის ჩემპიონატების დანიშვნაზე და ევროჩელენჯზე და FIBA-ს თასებზე და ყველაფერზე.